ბუდაპეშტის მოსახლეობა ითხოვს, რომ ტურისტები მათ ქალაქს მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ. ხმაური, ნაგავი და არაეთიკური ქმედებები ბუდაპეშტში, ეგრეთ წოდებული წვეულების უბნის ქუჩებში, შაბათ კვირას კიდევ უფრო შესამჩნევია. ადგილობრივ სანდო შიკაიზის თქმით, მის შვილს როგორც წესი გაკვეთილების დროს ეძინა, რადგან ხმაურის გამო ღამით მოსვენება შეუძლებელი იყო. ბავშვი საბავშვო ბაღში რომ მიდის, უწევს გაიაროს დაბინძურებული ადგილები. ზოგჯერ მშობლები საბავშვო ბაღის ღობეზე პრეზერვატივსაც ხედავენ. იყო ერთი შემთხვევა, როცა მთვრალი ტურისტი საბავშვო ბაღში შევიდა და იქ დაიძინა. ბუდაპეშტის მერი კი ქალაქში მეტი კულტურული ღონისძიების გატარებას გეგმავს. მისი მიზანია პასუხისმგებლობით აღსავსე ტურისტები მოიზიდოს. ამიტომ მათ საშუალება ეძლევათ აეროპორტშივე გაეცნონ ინფორმაციას. აეროპორტში უკვე დავარიგეთ ბროშურები და შევეცადეთ გაგვეფრთხილებინა ტურისტები, რომ მათ დიდი ჯარიმის გადახდა მოუწევთ, თუ საჯარო სივრცეს გააფუჭებენ. სათანადოდ არ მოიქცევიან, ან თუ ღამით იყვირებენ. ჩვენ ასევე ვამზადებთ შემეცნებით ვიდეოებს, რომლებშიც ნაჩვენები იქნება, რა სახის ქცევა არ არის მართებული. ადგილობრივი რესტორნისა და ღამის კლუბის მფლობელებმაც დასახმარებლად ფონდი შექმნეს. დღის ბოლოს ისინი ასუფთავებენ ქუჩებს და უნაზღაურებენ შრომას დაცვის თანამშრომლებს. ეგრეთ წოდებული პარტიული უბანი მოიცავს მხოლოდ 8 ქუჩას ბუდაპეშტის მეშვიდე უბანში, სადაც დატვირთულ დღეებში 25-დან 30 ათასამდე ადამიანი იყრის თავს. მოსახლეობა სიმშვიდე სურს, ტურისტებს გართობა, ბიზნესის მფლობელებს კი ცხადია მეტი სტუმრის მიღება სურთ. ქალაქის მერი პირდება მათ, რომ ხელისუფლება აუცილებლად დაეხმარება. ერთი რამ ცხადია, კარგი ინიციატივების მიუხედავად პარტიული უბნის პრობლემები ერთ ღამეში არ მოგვარდება.